აუ, გუშინ რა კარგად გავერთეთ, არა? ძალიან კარგი საღამო იყო. აუ, ძალიან მაგარი იყო, მართლა გეხვეწები გუგუები. ხშირად წამოვიდეთ ხოლმე რა, ეს ერთად. თქვენც არაფერი არ გახსოვთ, ხო? არა. იმე, არა. გუგუ. არა. ხო, მაგრამ კაი, რა უნდა მომხდარიყო ეხლა? რატო გავასერიოზულე მეც გაგძაბეთ? ხო, მართლა. კაი, რა, დავლევდით და დავლეთ და ჩვენთვის იყავით ხო, ძალიან. აბა რა. აი, არ ვიცი, აი თქვენაირი გიჟები, მე არ ვიცი. შოკში ვარ, როგორ მართლა, აი, მე არ მინახავს თქვენაირი ხალხი, ძალიან გიჟები ხართ რა. აი, ჩემ ცოლს ყავს ყველაზე მაგარი სადაქალო საერთოდ სამყაროში რა. ესეთი დღეები გასამეორებელია ხალხო რა, ყველა ვარიანტში გასამეორებელია რა. კაი, გავედი ეხა მე რა. თუ დაგჭირდით, იცით სადაც უნდა მომზებნოთ, ხო? გელოდები სახლში. აუ, ერთი წუთით. აი ეს ბიჭი ვინ იყო ეხლა? თან ჩემი ცოლის დაქალებიო. მოიცა ერთი წამი. ანუ ცოლი მე ვარ? კაი, მოიცა დაწყნარით ეხლა რა, ყველაფერს გავარკვევთ რა, არ ინერვიულოთ რა. ხო, რა. ესმის, გავარკვევ აუცილებლად. ანუ ასეთი რაღაც არასდროს არ დამმართნია და ნეტა რისი ბრალია? აი, მე რისი ბრალი უნდა იყოს? აი ამის. აი ეხა ერთი ბოთლი რას გვიზამდა? ერთი? ამა შეხედე. ხუთი. მოიცა ერთი წამი გაჩერდით ეხა, აი ყველაფერ კონცენტრაცია უნდა მოვიკრიბო ხო. და ყველაფერი უნდა გავიხსენო. ხო. ანუ რომ მოვედით მახსოვს. ხო, მიყევი მაგას. ხო. მერი არაფერი არ მახსოვს. მოიცადე ერთი წუთით რა გეხვეწეები რა, ტელეფონში უნდა ვნახო რა. რამე გადაიღე? არა გოგო, საინფორმაციას უყურებ. ხო და პირველ სამ ნიუში თუ არ ვიქენთ, ესე იგი არაფერი არ მომხდარა და ჩვენ ვაზვიადებთ რაღაცებს. რა საინფორმაციო? ფოტოები ნახოთ, იქნებ რამე გადავიღეთ, ან საერთოდ Facebook-ები შეამოწმეთ, რამე ხო არ აუ, ხო დავპოსტეთ ისე. მართალი ხარ რა. ვაიმე, ვოისი მაქვს გაგზავნილი. ნიკო, ძალიან მეამაყები. ძალიან ჩემი ხარ და გიждები შენზე. შენ ყველა რჩევას ვითვალისწინებ, ძალიან განსხვავებული ხარ, აი რაღაცნაირი რა. ნახეთ რა ვოისი გამიგზავნია მამა ნიკოლოზისთვის. ისე მამა ნიკოლოზი მართლა სხვანაირია ეხა. ნეტა ჯვარიც დაიწერე? ვაიმე, მე ხო გავთხოვდი. ვაიმე. აუ, აი ახლა გავგიჟდები. რა მესიჯი მომწერა ჩემმა უფროსმა. ნახე მერე. აუ, შანსი არ არის, ვერ წავიკითხავ. აუ, ვერ წავიკითხავ. მიდი წაიკითხე იქნებ რას გწერს. აუ, ღმერთო, ოღონდ ეხლა დაწინაურებული არ ვიყო და რაც კიდე ის მოხდეს რა. აი ეხა დაწინაურებაში ცუდი რა არის შენ კიდე მიდი ნახე. აი მე ან დაწინაურებაში არაფერი არ არის ცუდი, მაგრამ როცა არ იცი რის გამო და რა ვითარებაში დაგაწინაურეს, აი მაგ ეგ არის ყველაზე ცუდი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აუ, სულ ვაიმე! გადავრჩი, გადავრჩი. აიმე, რა მოხდა? აიმე, წელი მტკივა ძალიან. აიმე, რატომ უნდა მტკიოდეს წელი, რატომ უნდა მტკიოდეს გოგო? მე ვიცი რატომაც უნდა გტკიო. რატო? მთელი ღამე შეშას ჩეხავდი. შეშას ჩეხავდი? მე? სად ვიყავი? აი შენ პროსტა არასოდეს არ გაპატიებ ამას. აიმე, გეხვეწებით რა. გეხვეწებით რა. პირობად დავდოთ რომ არასდროს აღარ დავლევთ. აუ, ხო რა, დავდოთ. ფიცი დავდოთ ოღონდ. კაი, დავიწყოთ. ხო, მაგრამ როგორ დავიწყოთ? რა დავიწყოთ? რა დავიწყოთ? ფიცის დადება. ვაიმე, რა სახით მიყურებ თითქოს პირველად ვდებთ ამ ფიცს. მოდი. აა, ხო. ვთქვათ, რომ ჩვენ არასდროს ამდენს აღარ დავლევთ. გამარჯობა გოგოებო. იმედია მოგეწონა ჩვენთან და კმაყოფილები ხართ ჩვენი მუშაობით. კი. ძალიან კარგი. აი ეს ჩეკი და მიმღებში გადაიხდით, რომ გახვალთ. დიახ. რა? ვისი ჩეკია ეს? ან ჩვენ არაფერი შეგვიკვეთავს, არაფერი ნამდვილად სხვანაირი ციფრებია. ჩვენ არ შეგვიკვეთავს მართლა არაფერი. ნუ როგორც ყოველთვის. აუ გოგოებო, ვაფშე ყველაფერს მე ვიხდი, რას გინდა შევკვეთე.